გამარჯობა ეთერშია გადაცემა კომენტარი მე ჟურნალისტი თამარ ჩიხლაძე ვარ დღეიდან ყოველდღე ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დღის მთავარი ამბების მოსმენის შემდეგ წარმოგიდგენთ მთავარ კომენტარებს პირდაპირ ეთერში რუსი ოპოზიციონერის სარისკო დაბრუნება რუსი ნელსონ მანდელა თუ ლენინი რომელმაც შესაძლოა ქვეყანაში რევოლუცია ჩაიტანოს გამოწვევა პუტინს და გაკვეთილი ევროპას მსოფლიო პრესა დღეს ალექსეი ნავალნის სამშობლოში დაბრუნების და დაკავების ამბითაა აჭრილებული ნავალნის დაბრუნება საკუთარ მკვლელებთან ეს იყო დოკუმენტური ფილმი პირდაპირ ეთერში რომლის მოქმედებაც ბერლინის ერთ და მოსკოვის ორ აეროპორტში გათამაშდა ფილმი რომელსაც მილიონობით ადამიანი ლაივ რეჟიმში ადევნებდა თვალს და ფილმი რომლის ფინალის გამოწვევა ნობაც პუტინის რუსეთში ძალიან იოლი იყო. ნავალნი დაპატიმრებულია. დაკავების ოფიციალური მიზეზი პოლიციაში გამოუცხადებლობაა და მის წინააღმდეგ აღძრული თაღლითობის საქმე. ნავალნიმ გააკეთა არჩევანი, რომლის გაკეთებაც კრემლის ყველა მოწინააღმდეგას სხვადასხვა დროს მოუხდა. ცხოვრება საზღვარგარეთ დისიდენტ ემიგრანტის სახელით თუ დაბრუნება რუსეთში, უბრალოდ კი პირდაპირ მის ციხეში. ამ არჩევანით ის იქცა ლიდერად, რომელმაც გარისკაც სიცოცხლით და არამხოლოდ თავისუფლებით. მიუყვეთ ქრონოლოგიას, რომელიც სხვათა შორის რეალური ფილმის ფრაზით დაიწყო ბერლინიდან გამოქვემის წინ პოლიტიკოსმა თავის ინსტაგრამზე მოკლე ვიდეო გამოაქვეყნა. ბიჭუნა არაყი მოგვიტანა, ჩვენ სახლში მივფრინავთ, ასე ამბობს პოლიტიკოსის ცოლი და თანამებრძოლი იულია ნავალნაია. ეს ფრაზა კრიმინალური დრამიდან ძმა არის. ნახოთ ეს მოკლე კომენტარი თარგმანის გარეშე, რადგან ზუსტი ციტატა წაგიკითხეთ. Мальчик. Водочки нам принеси, мы домой летим. ნოვიჩოკით მოწამლის გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკას ნავალნის ასწაულებრივად გადაურჩა ეს იყო გამოცხადებული დაპატიმრების ქრონიკა. კომენტარი თვითფრინავში აღარ გაკეთებულა ნავალნი კურსასმენები გაიკეთა მთელი გზა უყურებდა საკულტო ანიმაციურ სერიალს რიკი და მორტი რომის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ნიჰილისტური ფრაზა ასეთია რომ არავის არსებობას აქვს რაიმე მიზანი რომ ყველანი ერთხელ მოუკვდებით ამიტომ მოდი ტელევიზორს ვუყუროთ. გუშინ პირიქით იყო ნავალნის მიზანმა ეკრანს ტელევიზიას თუ ინტერნეტს 100,000-ობით მაყურებელი ჯაჭვა. გულშემატკივრები მას ურჩებდნენ თვითფრინავში მაინც არ დალიოს ჩაი და ხშირად იცვალოს საცვლები, რადგან როგორც იცით, ნოვიჩოკის ყველაზე დიდი კონცენტრაცია სწორედ ნავალნის საცვლაზე იყო და ეს მოწამვლა რუსეთის სახელმწიფოს მიერ ჩადენილი გახმაურებული მკვლელობების თუ თავდასხმების ფონზეც კი განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა. შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი მოკლე, თუმცა მანამდე მოდი ვთქვათ, რომ ვიდრე ნავალნი ჰაერში იყო, საინტერესო ამბები ხდებოდა მიწაზე, აეროპორტში, კაფეშივე დააპატიმრეს მისი თანამებრძოლები, მინუს 20 გრადუს ყინვაში ნავალნის გულშემატკივრების შენობიდან გააძევეს. ნუკოვოს აეროპორტის ტვიტერზე კი ძალიან მშვიდად დაიწერა: ჩვენ ღირსეულად შევხვდით თვითფრინავებს გერმანიიდან 1951-ში და შევხვდებით ყველა თვითფრინავს 2021-შიც, ბევრი გვინახავს. მიუხედავად ამისა, თვითფრინავი შერემეტიევოს აეროპორტში დაჯდა. გრძნობთ თუ არა თავს გმირად, კითხეს ნავალნის დაფრენისას. არა, მე ვარ რუსეთის მოქალაქე, რომელსაც სრული უფლება აქვს დაბრუნდეს სამშობლოში. კიდევ ერთი მოკლე კომენტარი მან აეროპორტში გააკეთა სიმბოლურად კრემლის მანათობელი ბანერის ფონზე. ჩემი დაბრუნების საკითხი არ ყოფილა მსჯელობის საგანი, ეს ჩემი სახლია. მე ვიცი, რომ ჩემს წინააღმდეგ სისხლის სამართლის ყველა საქმე შეთითხნილია. ისინი ჩემს ციხეში ჩასმას აპირებენ საქმეზე, რომელზეც ევროპულმა სასამართლომ ჩემს სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება. ამიტომ მე არაფრის მეშინია და თქვენც მოგიწოდებთ, არაფრის შეგეშინდეთ. რამდენიმე საათიან რეის ბერლინი მოსკოვი პირდაპირ ეთერში თანსდევდა ცხარე დისკუსია ნავალნის წინააღმდეგობრივი ფიგურის შესახებ. ყველაზე მოკლე შეჯამება ბორის აკუნენს ეკუთვნის. თუ ვიტყვით მოკლედ, ემოციის გარეშე ნავალნი რეჟიმს დარტყმას აყენებს, სხვერპლად წირავს რა საკუთარ თავს. თუ ემოციები გსურთ, მაშინ ყველაფერი ამ ერთ ფოტოზე აწერს მწერალი და აქვეყნებს ამბის მთავარ კადრს, სადაც ნავალნი მეუღლე იულიას დაკავების წინ ემშვიდობება. მოვისმინოთ მოკლე კომენტარი, რომელიც ნავალნის მეუღლე მის სამედიას. მათ იმდენად ეშინიათ ალექსეის, რომ ყველაფერი დახურეს. მოსკოვში შეაჩერეს თითქმის ყველა ფრენა. ამდენ ადამიანს საფრთხე შეუქმნეს. იმედი გაუცრუეს მხოლოდ იმის გამო, რომ ალექსეი თავის სამშობლოში დაბრუნდებოდა. მთავარია მან დღეს თქვას, რომ არ ეშინია. არც მე მეშინია და თქვენც მოგიწოდებთ, ნუ გეშინიათ. ქართულ ინტერნეტ სივრცეში ერთნი ნავალნის ქმედებას უდავოდ თავგანწირულ ნაბიჯად აფასებენ, მეორენი კი იხსენებდნენ მის დამოკიდებულებას საქართველოსთან და 2008 წელთან მიმართებაში. სვამდნენ კითხვას, რა იცვლება ჩვენთან მიმართებაში, არის ეს ის შემთხვევა, როცა ჩვენი მტრის მტერი, ჩვენი მეგობარია.
2008 წლის აგვისტოში ნავალნი მხარი დაუჭირა რუსეთის არმიას და აფხაზეთის და ცხინვალის დამოუკიდებლობის აღიარებას. ის რუსეთის ჯარს მოუწოდებდა რაკეტები საქართველოს გენშტაბისთვის დაემიზნებინა, მან ქართველები რუსულად გრუზინები, გრიზუნებად, მღრნელებად მოიხსენია. რამდენიმე წლის შემდეგ მან ამ შეურაცხყოფისთვის ბოდიში მოიხადა, თუმცა თქვა, რომ მისი პრინციპული პოზიცია არ შეცვლილა. მისი გარემოცვის მოსაზრებები საქართველოსთან მიმართებაში შედარებით შერბილ და ყირიმის ანექსიის შემდეგ, თუმცა თავად ნავალნი ამ თემაზე დასმულ კითხვებს ძირითადად გაუბის. ფაქტი ერთია, ნავალნი დღეს არის ნომერ მეორე პოლიტიკოსი რუსეთში. ექსპერტები გუშინ იმეორებდნენ, რომ დიდი ხანია მეორე ნომრის ხსენებისას, მაგალითად მედვედევი აღარავის გაახსენდება. შეძლებს თუ არა გახდეს ნომერ პირველი, ეს ძალიან რთული სათქმელია, თუმცა ის ნამდვილად აშიშვლებს და არყევს პუტინის რეჟიმს. მისი დაკავება კი აჩენს გარკვეულ გამოწვევებს, მათ შორის საქართველოსთვისაც. როგორც კი ამბობთ, საერთაშორისო მედია დღეს საუბრობს ლიდერის დაბრუნებაზე, პუტინის რუსეთში, პასუხისმგებლობის აღებაზე, უსამართლობასთან ღია დაპირისპირებაზე. ნაციონალური მედია კი საქართველოში საუბრობს ლიდერის წასვლაზე, პასუხისმგებლობისგან გაქცევაზე და რუსული სტილით მართლობაზე, რომელშიც ოპოზიცია ივანიშვილს ადანაშაულებს. წასვლა ამანსცენიდან თუ კულისებიდანაც. რა უნდა დაიჯეროს ოპოზიციამ და როგორ უნდა შეცვალოს საკუთარი სტრატეგია ამრწმენის მიხედვით? როგორ უნდა დაუპირისპირდეს ოპონენტს, რომელიც როცა მიდის, მაშინ ყველაზე მეტად რჩება პოლიტიკაში, რომელმაც შექმნა სისტემა, სადაც სტატუსი არ განსაზღვრავს გავლენას? თავად მართავდა სტატუსის გარეშე და გავლენით, ახლა კი დატოვა პოლიტიკური მემკვიდრე პლუს გუნდი პოლიცაბჭოს სახით, სტატუსებით, მაგრამ გავლენების გარეშე. წინ თვითმართველობის არჩევნები ახალ მოცემულობაში, ახალ სტრატეგიაზე ოპოზიციაც ფიქრობს, რას ნიშნავს მესამე პოლიტიკური ცენტრი, რომელზეც სტრატეგია აღმაშენებელმა დღეს დაიწყო საუბარი. ვინ ხედავს თავს ახალ გაერთიანებაში და ვინ არა? რა პერსპექტივა აქვთ ალეკოელისაშვილის და გირჩის მოქალაქების და გირჩის ინიციატივას? ამ თემასაც დავუთმობთ დღევანდელ ეთერში.